სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელი, რომელიც საქართველოს მასშტაბით 60 რეგიონულ ორგანიზაციას აერთიანებს, 27-დან 29 სექტემბრის ჩათვლით წინა საარჩევნოდ გამოკითხვას ჩაატარებს. გამოკითხვას საარჩევნო დღის წესრიგში ქალი ამომრჩევლების პრიორიტეტების გამოვლენის მიზნით 10 რეგიონში ჩატარდება. უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს პროექტი, თემაზე სასაუბროთ დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი არჩილ ხახუტაიშვილი. მოვიწვიეთ, მოგესალმებით. არჩილ, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. პირველ რიგში მოგითხრათ უფრო კონკრეტულად რა მიზანს ემსახურება ეს აღნიშნული პროექტი და რა სახის გამოკითხვა ჩატარდება. მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს, მადლობა თქვენ მოწვევისათვის და დაინტერესებისათვის ამ თემით. რეგიონული სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წარმოადგენს საქართველოს რეგიონული ორგანიზაციების ქსელს, გაერთიანებას და ყოველ საარჩევნო წელს სხვადასხვა აქტივობებს გვაქვს ხოლმე, სხვადასხვა მიმართულებით სამოქალაქო აქტივიზმის კუთხით და წელს გამომდინარე იქედან, რომ საკმაოდ გააქტიურებულია ზოგადად გენდერული საკითხები, ქალთა თვითმმართველობის საქმიანობაში და ზოგადად პოლიტიკაში ჩართულობის საკითხები, მათი მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში პრიორიტეტად აღებული იქნა წინა საარჩევნო პერიოდში კვლევა ჩაგვეტარებინა, რომელიც ფიქრობთ გამოავლენს კონკრეტულად ჩვენი ქალბატონების პოზიციას, მათი თვალით დანახულ, ასე ვთქვათ, პრობლემებს, მათ პრიორიტეტებს, მათი შეფასებით რა არის მნიშვნელოვანი, ვთქვათ, როგორც თვითმმართველობის, ისე ვთქვათ, ცენტრალურ დონეზე გადასაწყვეტი, პლუს ამას მიზანი აღნიშნული კვლევისა გახლავთ თავად ქალების გააქტიურება. ჩვენ ხვალ გვექნება ბათუმში, ასე ვთქვათ, კვლევა აღნიშნული საკითხთან მიმართებაში ინფორმაციისთვის 12 საათზე 6 მაისის პარკში კოლონადების მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენი ორგანიზაცია. ანუ შემთხვევითი არჩევის პრინციპით გამოვიხსენეთ, სრულიად შემთხვევითი არჩევის პრინციპით კოლონადების მიმდებარე ტერიტორიაზე 12 საათთან ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლები იმოძრავებენ კითხვარებით და ნებისმიერ ქალბატონს საარჩევნო ხმის სუბიექტს ნებისმიერი ასაკისავ თხოვდით მოვიდნენ დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია, ეს იქნება ანონიმური გამოკითხვა, უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს მათი აზრი, მათი შეხედულება პრობლემების, პრიორიტეტების თვალსაზრისით, ასევე გვაინტერესებთ მათი მზაობა და მათი მონაწილეობის სურვილი ზოგადად ამ პრობლემების გადაწყვეტის პროცესში და ზოგადად მათი დამოკიდებულება გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან მიმართებაში, როგორ ახდენს ხოლმე ხელისუფლება და გადაწყვეტილების მიმღები პირები, გადაწყვეტილების მიღების დროს გაითვალისწინონ, ვთქვათ, ქალების ინტერესები ან ქალის თვალით დანახული, ასე ვთქვათ, პრობლემები. ძირითადად აქცენტი აქ კეთდება იქიდან გამომდინარეც, რომ ზოგადად საქართველოში ამორჩეველი რეგისტრირებული ქალები მეტი არიან, ვიდრე მაგაცები, კი ბატონო. და შესაბამისად, როგორც ბოლოს IDF-ის კვლევებმა აჩვენა, ძალიან დაბალია მათი მონაწილეობა უშუალოდ არჩევნებში 2014 წელს კვლევის თანახმად, სულ რაღაც 40% თუ მონაწილეობდა ზოგადად არჩევნებში და პრაქტიკულად იმის შემდეგ არჩეულმა მთავრობამ რა გადაწყვეტილებებიც მიიღო, შეიძლება ითქვას, რომ შეეხო იმ ქალბატონებსაც, იმ ქალებსაც 60%-საც, რომელსაც არ მიუღია მონაწილეობა არჩევნებში. ამიტომ ჩვენი ცდელობა, ასე ვთქვათ, არის სულად მოკრძალებული, გვინდა ამ კვლევის სახით, ასე ვთქვათ, გავესაუბროთ ქალბატონებს, მათგან მოვისმინოთ პრობლემის ხედვა, მათგან მოვისმინოთ მათი ჩართულობა, რაც კიდე ერთხელ სხვათა შორის კარგი ინდიკატორი იქნება, რამდენად აკვებიან კვლევის პროცესში, რამდენად აქტიურად, ვთქვათ, ჩაერთვებიან ჩვენ გამოკითხვებში და იმედია ამ შემთხვევაში აქტიურობა იქნება მაღალი, კიდე ერთხელ გავიმეორებ, ხვალ 12 საათიდან დაახლოებით 1 საათნახევარი საათის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლები იმოძრავებენ 6 მაისის პარკის ტერიტორიაზე და ვთქვათ, ექნება შესაძლებლობა მოვიდნენ. შემდეგი ნაბიჯი რა იქნება არჩილ? აი, დასრულდება ეს. კი, აი ზუსტად შემდეგი ნაბიჯი რა არის, ყველა საინტერესო რისთვის ეგ ყველაფერი ბუნებრივია. შემდგომ მოხდება ბუნებრივია ეს კვლევა სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის ფარგლებში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ტარდება საქართველოს 10 რეგიონში. ანუ ეს არის ერთობლივი, ასე ვთქვათ, კვირეული ქალთა ინტერესების გამოკითხვისა ქსელის ფარგლებში, რაც ტარდება. ბოლოს დაითვლება და ანალიზი გაკეთდება მთელი საქართველოს მასშტაბით შედგენილ აღნიშნულ კითხვარებს, შედეგების ანალიზი მოხდება და იქ გამოიკვეთება უკვე ზოგადად საქართველოს მასშტაბით კვლევის, ასე ვთქვათ, სპეციფიკისა და ტაქტიკის გათვალისწინებით, რა მთავარ სამ პრიორიტეტს გამოყოფენ ქალბატონები პრობლემების სახით და როგორია მათი დამოკიდებულება ამ პრობლემების გადაწყვეტის პროცესში. შემდეგ აღნიშნული ანგარიში გამოიცემა პატარა ბროშურის სახით და მოხდება ყველა საინტერესო ეგ იქნება, რომ შემდგომ მოხდება პრეზენტაცია აღნიშნული კვლევის შედეგებისა, ისევ საარჩევნო სუბიექტებსა და არჩევნებში ჩართულას, ვთქვათ, კანდიდატებსა თუ პარტიებთან მიმართებაში და დაუსვამთ კითხვებს ზუსტად ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე დასახულ პრობლემებზე.
თუ ეს პრობლემები პატრიოტულ პარტიას და კანდიდატებს უკვე აქვს პროგრამებში ძალიან კარგი და დაზუსტებითაც ასე ვთქვათ მიმართავ და თუ იქ დასახელებული პრობლემების უმრავლესობა მათ საარჩევნო პროგრამებში არ აღმოჩნდება, აი მე გვექნება ბუნებრივი უფრო ესეთი დეტალური მსჯელობა, როგორ ხედავენ ვთქვათ, თვლიან თუ არა ისინი ამ პრობლემას პრობლემად, თუ ეს ქალბატონები თვლიან მათ რატო არ თვლიან და თუ თვლიან, მაშინ კონკრეტულად რა გზებსა და რა ხერხებს მიმართავენ ვთქვათ, ესეთი ტიპის საკითხების მოსაგვარებლად. ეს არის მთავარი არსი და მიზანი ამ პატარა კვლევისა, წინასაარჩევნოდ რაც შეიძლება გაკეთებულიყო ჩვენ ქსელის ფარგლებში და ვფიქრობ ამ შემთხვევაში გარკვეულ პატარა შედეგს მაინც გამოიღებს, მით უმეტეს ქალთა ჩართულობა პოლიტიკაში და ზოგადად გადაწყვეტილების მიღების პროცესში, როგორც თავში აღნიშნე, საკუთარ გააქტიურებული ეს თემა და ვიმედოვნებ, რომ ამ შემთხვევაში ქალბატონები იაქტიურებენ და მიიღებენ მონაწილეობას. თქვენ ახსენეთ, რომ 40%-მა მიიღო ამ გასულ წელს. ზოგადად კვლევებზე და სტატისტიკა ჩვენებს. აი ამის მიზეზებზე თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ, თუ ეს შემდეგი არა, ზუსტად ამ მიზეზებზე ძალიან ბევრი სხვა მიზეზებზეც არის მსჯელობა, აქ ძალიან ბევრი ფაქტორია, მათი პასიურობა, ზოგადად ინდეპენდენტური დამოკიდებულება საარჩევნო პროცესების მიმართ და არჩევნების მიმართ და სხვათა შორის ეს არ აისახება მარტო საარჩევნო პროცესებზე, რადგან ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობა სხვადასხვა მიმართულებით ხორციელდება ხოლმე, ხშირად მოიცავს სათემო მობილიზებასა და მოსახლეობასთან შეხვედრებს სხვადასხვა საკითხების და პრობლემების გამოვლენის მიზნით. უმეტეს შემთხვევებში ჩვენ შეხვედრებზე და ჩვენს ასე ვთქვათ ღონისძიებებზე მამაკაცები მრავლობენ, მიუხედავად იმისა, რომ ირგვლივ ქალბატონები ძალიან ბევრი არიან. ანუ ეს პასიურობა არის რაღაც შინაგანი, არ ვიცი, კომპლექსი ალბათ ან რაღაც დამოკიდებულება, რადგან არ თმის გააქტიურდეს კამპანიები თავადაც უნდა გააქტიურდნენ ქალბატონები, ბუნებრივია, რადგან სხვა მხრივ გარედან იძულებითი ფორმით, აი თქვა, თუნდაც კოტირების ფორმის შემოღება, თუნდაც სხვა ფორმით, თქვა რაღაც სისტემის დანერგვა, ეს რა თქმა უნდა აუცილებელი პროცესია, ხელშეწყობა მათი გააქტიურებისა, რადგან ამ მიმართულებით ძალიან ბევრი კვლევა, მათ შორის საერთაშორისო და შიდაც არსებობს, რომ ამ მიმართულებით აუცილებელია მთელი რიგი ნაბიჯების გადადგმა, როგორც სახელმწიფო დონის ან კანონმდებლობის კუთხით, ისე სამოქალაქო საზოგადოებიდან, სამოქალაქო საზოგადოების კუთხით. მიზეზები არის დაახლოებით იგივე, პირველ რიგში, რაც სხვა შემთხვევებში ვლინდება, ხოლმე არის მათი პასიური დამოკიდებულება, უნდობლობა ზოგადად და დავად პარტიებს უნდა ვკითხოთ, თუნდაც აი ახლა წარდგენილ სიებთან, კანდიდატებთან მიმართებაში ვერ ხვდება, ასე ვთქვათ, ის რაოდენობა ქალბატონების ამ აციებში. აქ ბუნებრივია, აქ არ არის საუბარი თვითმიზანზე, მან და მაინც სიაში უნდა იყოს, ვთქვათ, ყველა მესამე ქალი, ბუნებრივია, აქ საუბარია ქალბატონების ჩართულობაზე, მათი შემდგომი გააქტიურებისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში მათი ჩართვის მიზნით, თორე სამოქალაქო საზოგადოება და ჩვენც მომავალშიც დავაკვირდებით ბუნებრივია შემდგომ პროცესებს, ის პარტიები და თქვათ ის კანდიდატები, რომლებიც წარმოდგენილი იქნებიან ქალბატონების სახით, თქვათ, ხელისუფლებაში ან როგორც იქნება ხოლმე ასე თქვათ გადანაწილებული, რამდენად მიეცემათ მათ შესაძლებლობა უფრო აქტიურად ჩაერთონ პროცესებში და მიიღონ მონაწილეობა გადაწყვეტილებებში. ეს არის ერთგვარი გამოწვევა ჩვენი საზოგადოებისა, ძალიან ბევრისთვის, იმასაც არ დავძერ, რომ ეს თემა ხშირად ხდება ხოლმე ასე თქვათ გაღიზიანების მიზეზი, ნუ რა დროს ეგ არის, სხვა 1000 პრობლემა არის ქვეყანაში, მაგრამ არის პრობლემა, რადგან ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ და ბუნებრივია, თუ კი ამ თემაზე ერთობლივად ვიმსჯელებთ და მოусმენთ ერთმანეთს და ძალიან ჭეშმარიტ შუალებურ შედეგს მივიღებთ, ამით ისარგებლებს რა თქმა უნდა ზოგადად საზოგადოება, ისარგებლებენ მამაკაცებიც და თავად ქალბატონებიც ასე. და უსმინა კითხოთ, თუნდაც ეს კვლევა, აღნიშნული კვლევა, რომელსაც ხვალიდან იწყება, რამდენად შეცვლის სურათს, აი თქვენ რას ელოდებით, აი რა შედეგს ელოდებით? ველოდები მინიმუმ იმ სტერეოტიპის დამსხვრევას, რომ ჩვენ ეს ინტერვიუერებთან როცა მივლენ კითხვით დათანხმდებიან და თქვათ მიიღებენ მონაწილეობაში ამ კვლევაში მონაწილეობას, ესეც ერთგვარი ინდიკატორი იქნება, რამდენად აყვება ჩვენს ასე თქვათ ორგანიზაციის წარმომადგენლებს ქალბატონები, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ კვლევაში. მეორეს ვფიქრობთ, რომ გამოიკვეთება საქართველოს მასშტაბით კარგი პატარა კვლევა გამოვა მიმართულებით თქვათ საქართველოს ქალების თვალით დანახული პრობლემები და გამოიკვეთება სამი მთავარი პრობლემა, ეს არის და ყველაფერს ვერ შევეხებით, ბუნებრივია და აქ საუბარია მუნიციპალურ თვითმმართველობის კომპეტენციებს მიკუთვნებულ საკითხებზე, გამოიკვეთება ის სამი მთავარი პრობლემა და ის შემდგომ უკვე მოხდება მონიტორინგი ამ პრობლემების მიხედვით, რამდენად არის სასახული პროგრამებში, თქვა სხვადასხვა საკანონმდებლო რეგულაციებში ცვლილების შეტანის კუთხით, რამდენად ხდება მათი გათვალისწინება სამომავლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დაველოდებით ბუნებრივია ამ პროცესებს, ჩვენ გვესმის, რომ 1 და 2 დღით ეს საქმე ვერ მოგვარდება, მას სჭირდება ეტაპობრივი მუშაობა, წინსვლა გვაქვს, გარკვეული შედეგები უკვე არის და
ამ საქმეში მამაკაცებს ძალიან გთხოვთ ქალბატონება აგვიბან მხარი, რათა ისევ მათ გააქტიურებასა და მათ ასე ვთქვათ ჩართვაზე არის საუბარი, როგორც თვითმმართველობის საქმიანობის განხორციელებაში, ასევე თუნდაც ზოგადად ხელისუფლების განხორციელებასა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში. კი ბატონო, მადლობა მადლობა თქვენ. კიდევ ერთხელ მოკლედ ქალბატონს ჩვენს ბათუმელებს, ხო ასე მინდა ვთქვა, რომ ქობულეთსა და ქედაშიც იქნება მსგავსი კვლევები, იაქტიურეთ და შეაწუხეთ ჩვენი ორგანიზაციის თანამშრომლები ხვალ 6 მესის პარკში ყოლონადებთან გელოდებით კვლევაში მონაწილეობის მიღების 12 საათს. საათს. არჩილ ხახუტაიშვილი აღმასრულებელი დირექტორი დემოკრატიის ინსტიტუტის საუბრობდა პირდაპირ ეთერში.